სატელევიზიო ანტენების კონფისკაციით მედიის ხელმისაწვდომობის გვემარობა კიდევ უფრო დამძიმდება. ამ განცხადებას ცნობილი კანადელი ჟურნალისტი აკეთებს და მედიის მდგომარეობას საქართველოში შემაშფოთებელს უწოდებს. სტეფან ბანდერა საქართველოში არჩევნების წინ მედიაზე დასაკვირვებლად ღია დემოკრატიის კომიტეტის მოწვევით ჩამოვიდა. კანადელმა მედია ექსპერტმა ვერ მიიღო პასუხი კითხვაზე, რატომ წყდება მასკერი არჩევნების შემდეგ, რატომ აყატაღებენ სატელევიზიურ თეფშებს და რატომ არ არიან ქართველი ჟურნალისტები ერთმანეთის მიმართ სოლიდარულები. სტეფან ბანდერა აცხადებს, რომ ისეთი ქვეყნის დედაქალაქში, სადაც ანა პოლიტკოვსკაიას სახელობის ქუჩა, ჟურნალისტების წინააღმდეგ ძალადობა დაუშვებელი უნდა იყოს. ქვეყანა, სადაც მედიის ერთი ნაწილი არაობიექტურია, ხოლო ჟურნალისტთა კორპუს სოლიდარობის განცდის ნაკლებობა აქვს, დასავლურ ფასეულობებს ვერ პასუხობს. ცნობილი კანადელი უფლებადამცველი და ჟურნალისტი სტეფან ბანდერა, რომელიც საქართველოში წინას არჩევნოთ მედიის მდგომარეობას აკვირდება, ქართული საინფორმაციო სივრცის თავისუფლების დაბალ ხარისხზე საუბრობს. ნახევრად რაც სიმართლე და ჭორები მაშინაც კი არ არის გამართლებული, თუ კი იგი ყველაზე ღირსეულ მიზანს ემსახურება. პოლიტიკური შეხედულება არ უნდა დამახინჯდეს. თავისუფალი მედიის მდგომარეობა რბილად რომ თქვათ შემაშფოთებელია. ხელმძღვანელობაში მაქვს ძალადობა, რომელიც ჟურნალისტების მიმართ ხორციელდება. პროფესიიდან გამომდინარე, ისინი ყოველთვის დაძაბულ სიტუაციაში არიან. თუმცა, როდესაც საქმე ეხება მათ მიმართ ძალადობასა და დაშინებას, რაც გუშინ კარალეთში მოხდა, ეს უკვე დასაგმობია. კანადური გამოცდილების ფონდზე სტეფან ბანდერასთვის სრულიად მიუღებელია მედია ხელმისაწვდომობის ის ფორმა, რომელმაც საქართველოში პოლიტიკური დატვირთვა მიიღო. ისეთ მდგომარეობას კიდევ უფრო აუარესებს სატელევიზიო ანტენების დაყადაღების ფაქტები. ვერ მივიღე პასუხი კითხვაზე, რატომ წყდება მასკერი არჩევნების შემდეგ. კანადაში ის მაუწყებლობის შესახებ აქტის ნაწილია, საქართველოში კი საარჩევნო კანონის. ჩემი აზრით, ხელისუფლებას ეშინია, რომ ზოგიერთ მარხმა იმის მსგავსი სტრატეგია არ გადასცეს, როგორსაც გადასცემდა რუსთავი 2003 წელს, როდესაც ის ანტისამთავრობო არხს წარმოადგენდა და ხალხის პროტესტის გაღვივებაში დიდი როლი ითამაშა. არასამთავრობო გაერთიანებებს იმედი აქვს, რომ გავლენიანი ჟურნალისტის შეფასებებს საზოგადოების აქტიურობა მოხვდება. თუმცა ეჭვება, რომ კანადელი უფლებადამცველის კრიტიკას ხელისუფლების გადაწყვეტილების შეცვლა მოხდეს. საკმაოდ მიზანმიმართული არის ხელისუფლების ქმედება და ჩვენ არ აგვაქვს სპონტანურ ინიციატივებთან საქმე, ჩვენ გვაქვს გეგმაზომიერ ქმედებასთან საქმე, რომლის მიზანი არის, რომ ერთი მხრივ რაც შეიძლება ნაკლებად მიიღოს მოსახლეობამ ინფორმაცია, კი ბატონო, მათ დასტმეს მასკერი და ამით მიეცა საშუალება დიდი ქალაქების მოსახლეობას, რომ მეტნაკლებად ინფორმირებული გახდეს, მაგრამ ახლა არის საბრძოლო ანტენებზე. საქართველოში სტეფან ბანდერა საერთაშორისო ორგანიზაცია ღია დემოკრატიის კომიტეტის სახელით მედიის მდგომარეობაზე დაკვირვებას არჩევნებამდე და მის შემდგომ პერიოდშიც განაგრძობს.